ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა საღამომშვიდობისა. ნიკა მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა. რაღაც ისე ტრიბუნასთან დგავარ, ასე მგონია ლექსი უნდა ვთქვა. ნოდარ მელაძის ტრიბუნასთან თუ დგახარ, წინ გაქვს, ესე იგი ყველაფერი შეიძლება ტელევიზიაში რაღაც საგამოძიებო ტიპის გადაცემის წამყვანადაც დეპუტატი მაინც არ ხარ ნიკა და შესაძლოა ტელევიზიაში რაღაც გზა გაიკვალო. მაგრამ მოდი პირველი კითხვა მაინც დავუსვათ ამ ახალ ამბავზე. შენ თქვი ნიკა ასეთი რამ განაცხადეთ ხვალინდელ კენჭისყრასთან დაკავშირებით, როდესაც ევროპულმა საქართველოს მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის შედის ხვალ პარლამენტში და დაესწრება განხილვას და კენჭისყრაშიც მიიღებს მონაწილეობა. თქვენი განაცხადი იყო, რომ იყოთ დეპუტატი, თქვენც აუცილებლად შეხვიდოდით და ამ კენჭისყრაში მიიღებდით მონაწილეობას. ეს არის თქვენი ინდივიდუალური მოსაზრება, თუ ეს უკვე გავლილი გაქვთ თქვენს თანაგუნდელებთან, ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან და წევრებთან? დიახ, იცით რა, მე მქონდა რა თქმა უნდა მეგობრებთან კონსულტაციები, საუბარი, მე პირადად ვადასტურებ, რომ აუცილებლად ხმას მივცემდი, აუცილებლად უბრალოდ ორჯერ არ დაფიქრდებოდი და რატომ ამისი დრო ხომ მაქვს ახლა რომ ახსნა. ბიძინა ივანიშვილი ეძებს გამოსავალს თუ როგორ არ განხორციელდეს საკონსტიტუციო ცვლილებები და შესაბამისად მეტნაკლებად დაახლოებული პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან სისტემა ამ შემთხვევაში 120-30 პროპორციებით არ მიიღოს ქვეყანამ. რატომ? იმიტომ რომ ეს არის უპირობო წაგება ბიძინა ივანიშვილის. ეს მას ხო ნებით არ მიუღია. ეს ხო ძალდატანებით ერთხელ მოგვატყვილა, ორჯერ მოგვატყვილა და მე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მონაწილეობით მოლაპარაკებზე ელჩებს გულისხმობდა სხვა ასე ვთქვათ პარტნიორებსაც, რომლებიც საზღვარგარეთ არიან პოლიტიკურ დედაქალაქებში, იქიდან მოუწოდებდნენ, რომ აუცილებელია კონსენსუსის გამოძებნა ოპოზიციასთან. ახლა ბიძინა ივანიშვილი რას ფიქრობს და რას ხდება უკვე, რომ 120-30 არის, სასახად მარცხი და მოდით ისეთი რამე მოვიფიქრო და ისეთი გზა გამოვნახო, სადაც ჩავაგდებ მე საკონსტიტუციო, მაგრამ დაბრალდება ეს თანაბრად ოპოზიციასაც და მეც მინიმუმ ამას ფიქრობს. მინიმუმ ფიქრობს, რომ უცხოელი ჩვენი პარტნიორები არ გამოვლენ და თიც არ დაუქნებენ ივანიშვილს და ეტყვიან ოპოზიციასაც, რომ კი ბატონო, ეხლა ივანიშვილმა 3-4 დეპუტატი დააკლო და 113 ხმა ვერ მოაგროვა, მაგრამ აი თქვენს რომ მიგიღოთ მონაწილეობა, ეს ყველაფერი ეს ტრაგედია არ დათვალიერებოდა. სწორედ ამიტომ მიიღო სავარაუდოდ ეს გადაწყვეტილება ევროპულმა საქართველომ და განაცხადა ის, რაც განაცხადა, ამაზე უკვე ვისაუბრეთ. ნიკა, ახლა მითხარით თქვენს პარტიაში რა ხდება? დავასრულებ, მნიშვნელოვანია, ნახე, რატო არის სწორი გადაწყვეტილება ეს. მე ვჯერა, რომ ჩვენი დეპუტატები, ჩვენი მეგობრები ხვალ შევლენ და ხარს დაუჭერენ სწორ გადაწყვეტილებას. საკუთარი შვილების და შვილიშვილების სწორ გადაწყვეტილებას. ამაზე და კი, მჯერა. მეც ესეთი მოლოდი. ჯერა არ არის. სხვა გადაწყვეტილება იქნება არასწორი. მე ასე მგონია, ხახნო, რა ვქნა, ვერ მოვიტყვილები. ნამდვილად და გეტყვით, რატომ არის სწორი გადაწყვეტილება, როდესაც სხვა ოპოზიცია ხარს დაუჭერს. ძალიან თქო დამასრულებთ ასე ჩემს აზრით, საინტერესო კუთხით ვიდა დაგანახოთ, რატომ არის სწორი. გაქვს საშუალება. ბიძინა ივანიშვილმა იცის, რომ ოპოზიცია აპირებს ნაწილი მათგანის შესვლას და კენჭისყრის მონაწილეობის მიღებას. ამიტომ უკვე ბიძინა ივანიშვილმა იცის ისიც, რომ უნდა მოახდინოს ყველა მისი დეპუტატის მობილიზაცია და კენჭისყრაში მიაღებიოს მონაწილეობა და მერე კენჭისყრის შემდეგ თქვას, რომ აი ოპოზიცია რომც არ შემოსულიყო, მე მაინც მექნებოდა საკმარისი ხმები. და საკმარისი ხმები დაუფიქსირდება, შეიძლება 115, 116, 113 საჭირო. მაგრამ მეორე და მესამე მოსმენით კენჭისყრაში დაუშვათ ერთი წამით. ოპოზიცია მონაწილეობა რომ არ მიიღოს, ერთ კვირაში რა ქართული ოცნება 10 დეპუტატს მოაკლებს იმ საერთო რაოდენობას და საზოგადოებას რას ეთქვეს? ანუ უცხოელ პარტნიორებს, რომ 10 დღეში მეორე მოსმენით კენჭისყრაზე როდესაც და საკითხი ქართული ოცნებისგან რიგმა დეპუტატებმა გადაიფიქრეს. რატო ესე არ მოხდა ნიკა ზუსტად პროპორციულზე? გაიხსენეთ, თუ შეიძლება. ხო გახსოვს, თავიდან სულ სხვა რამეს ამბობდნენ და მერე წინააღმდეგები წავიდნენ. გაგახაროს ღმერთმა ინგა ამ შემთხვევაში აგახაროს და ბევრ შემთხვევაში. დიახაც, მოხდა, მაგრამ როცა მოხდა, თემა საერთაშორისო თავისუფალმა საზოგადოებამ და ქართველმა ერმაც დაადანაშაულა
ხელისუფლება და მათ ვერ მოახერხეს ისრების გადმოტანა ოპოზიციისკენ და ახლა ცდილობს იმდაგვარად ჩააგდოს ცდილობდა რომ ოპოზიცია დაიდანაშაულებია. ამიტომ არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება ხახტო მე მიყვარს ზოგადად ქართულ პოლიტიკაში თვითყოფადი პოლიტიკოსები რა. თვითყოფადი პოლიტიკოსები მიყვარს. აი რა თქმა უნდა გუნდურობა არის მნიშვნელოვანი. პარტიის გადაწყვეტილება არის მნიშვნელოვანი. ასეთად მიგაჩნიათ საკუთარი თავი, ნიკა, თქვენ ასეთად მიგაჩნიათ საკუთარი თავი თვითმყოფად პოლიტიკოსად. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები რა თქმა უნდა და მე ამ ბრძოლაში შეგნებულად ჩავერთი 2014 წელს, მაშინ როდესაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში არ იყო და ოპოზიცია დევნიდნენ და ჩემ მეგობრებთან ერთად, რომლებიც მერე გავიცანი და დღემდე უახლოესი მეგობრები არიან, ვიბრძვი სხვადასხვა ფორმით რაც შეიძლება და ვიგერიებთ და ამ ქვეყანას ჩემის აზრით უნაჩვენებთ შანსს განვითარებისა და ბევრი გავაკეთეთ იმისათვის, რომ მომდევნო წლებში ოპოზიციური ველი ბიძინა ივანიშვილიც გაუდაბნოებული არ ქონოდა და სხვა ოპოზიციური ჩვენი კოლეგები შემოგვიერთდნენ. ჩემს აზრით მნიშვნელოვანი როლი შეასრულა, მაგრამ არა ჩემ თავს მივიჩნევ. ყველა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატს ასეთად მივიჩნევ. ხახტო შეუძლებელია, რაჯობია 120-30 ასე ვთქვათ, პროპორციებით საარჩევნო სისტემა თუ სამარჯვენო და დიდი მადლობა, ნიკა, ბოდიში. ახალგაზრდები მივიდნენ ქართული ოცნების ოფისთან და უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი, ანუ თქვენ გაქვთ ბოლოდინი, რომ ხვალს შევლენ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წარმომადგენლები. საკონსტიტუციო ცვლილებების მხარდასაჭერად მოკლედ გითხარით და გადავდივართ ქართული ოცნების ოფისთან. ხვალ გეუბნებით, ხვალ კარგი არის უკვე რომ ევროპული საქართველო იქნება ხვალ დარბაში და თეორიულად გამორიცხულია რომ ქართულმა ოცნებამ რაიმე მანიპულაციით ჩააგდოს საკონსტიტუციოებები თუ ხვალ არ მიიღებს მონაწილეობას ქართული ნაციონალური მოძრაობის ჩემი მეგობრები დეპუტაციის წარმომადგენლები მომდევნო კენჭისყრებში ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ ეროვნული ინტერესი არ იქნეს მადლობა ნიკა, ვემშვიდობებით ნიკა მელიას, ნიკა უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ როგორც ვატყობთ უკვე მოძრაობა შეცვალეს წევრები არიან ქართული ოცნების